ხსმენიათ იმის შესახებ, რამდენად საზიანოა პოლიეთილენი? კი, მსმენია. და რა კონკრეტულად? აი, შემდეგ ანაგვიანებს ქალაქს. დროხებიც მიირთმევენ, რომ გადააგდებენ ხონექსზე, იხოცებიან და სიბინძურის ის არის. ტერა პრინციპში არაჰიგიენურია. და როგორ ფიქრობთ, რა უნდა გავაკეთოთ ამ პრობლემის მოსაგვარებლად? არ ვიცი, ეგ უკვე ალბათ ქაღალდის პარკები უნდა შემოვიდეს ამ სხვა რაღაცა, მაგრამ ეს იაფირო ჯდება, მაგიტომ ალბათ ამით სარგებლობენ, ან საერთოდ ფასი არ აქვს, ილაგებენ პირდაპირ პროდუქტს ამაში. თვითონ გამყიდლებს. ბევრჯერადი გამოყენების არა და არის ერთჯერადი გამოყენების, მაგრამ ეგეც ძალიან ისეთია. ანუ არ ვარ გაჯობია, რომ პარკი იყოს ქაღალდისგან გამზადებული შეფუთული, ესეთი ესე უფრო კარგი იქნება და არ შეიძლება რა თქმა უნდა დაგდება გარემოს საფუძვლებს საშინაც. კონკრეტულად ზიანი მოაქვს არც, მაგრამ ვიცი რომ არ შეიძლება. ამ პოლიეთილენის პარკებს შემდეგ როდესაც იყენებს ადამიანები, როცა აღარ ჭირდებათ ისეთ ადგილს მიუჩენენ ხოლმე, შეიძლება არ იყოს ეს ადგილი შესაფერისი და ამ პოლიეთილენის პარკებით მე ვხედავ, რომ ძალიან დანაგვიანებულია ბუჩები და ასე შემდეგ. ჯერ უბრალოდ აი მიწაში სადაც მოხდება არსად არ პება ის იმდენად ისეთია და რა თქმა უნდა საზიანოა გარემოს. სასურველია ქაღალდი, ქაღალდი ნატურალურია, ხისგან მზადდება და ყველაფერი რაც შეეხება, ყველაფერი სასარგებლოა. სხვა ალტერნატიული საშუალება ძალიან იშვიათად არის ქაღალდის, მაგრამ ქაღალდის გამოყენებაც რაღაც ბუნების ზიანთან არ არის დაკავშირებული, ხეები და ასე შემდეგ. თუ გადააგდებ ბუნებას ანაგვიანებს, წყალში თუ გადააგდებ არ დაიშლება. რამდენიმე წელია საჭირო, რომ პოლიეთილენი დაიშალოს. სპეციალური ჩასაბარებლები ესეც მაქვს გაგებული, რომ არის. კარგი იქნება, რომ ისეთ ადგილებში იყოს, სადაც მაგალითად შეიძლება პოლიეთილენის მოშორება. დაბინძურებულია ძალიან გარემო და აი ხეებზე ძირს ყველგან ეს პოლიეთილენის სიკრია და ანუ სპეციალური რაღაც ზომები არის გატარებული, რომ დაასუფთავონ და რაღაცები იყო ჩატარებული. ბაზარში ამით დავდივარ. ასასვლეს რო ვიკიდე ამაში ვატარებ. დაჟე ბათუმში წასულ ვარ ორჯერ ეგეთ პარკით. დაპრაქტიკული რაღაცა, თან გამზრია. თუ გაგიგეთ იმის შესახებ, რა ზიანი მოაქვს გარემოსთვის პოლიეთილენს? კი, მაგრამ ეხლა რა ვქნა, აბა.